ვიტამინის თაფლობის თვე ლოგიკურად დასრულდა. ღამის 4 საათზე მთხოვა მომიტანე ტარხუნა. ნოდარი ბუზღუნით ადგა ამტქნარებდა საწყალი. მივაძახე მაგ ტარხუნას მოაყოლე მაყვალი. გრდანში ტარხუნა ვიყიდე ვარკეთილში მაყვალი. მივუტანე ნინი მკითხვა მჟავე კიტრი სად არის? კიტრის მძნილიც მომიტანა მე ვუთხარი არ დაჯდე. ბარემ შპროტიც მომიტანა სამსახურში წასვლამდე. სამსახურში რომ მივედი დამირეკა ტირილით უფრასის შავი პრადოთი გამოვარდი გიჟივით. ტელევიზორთან ქვითინებს კითხე რა გჭირს რა გინდა? საწყალი ტერმინატორი მდუღარეში ჩავიდა. ბავშვი, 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 გააჩინეთ თქვენს ბავშვი. სიყვარულის გვირგვინია ბავშვი ყველა ოჯახში. ბავშვი, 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 გააჩინეთ თქვენს ბავშვი. სიყვარულის გვირგვინია ბავშვი ყველა ოჯახში. რა კარგია ორსულობა, ქმარი ხელში გიჭირავს. ამდენს რომ აბოდიალებს, იმედია ბიჭია. ლა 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 ეი. ლა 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 ლე. ექიმთან ვარ და მიღეს 100-მდე ანალიზი. აქენდან 70 რად უნდოდათ არ ვიცი. ეხოზე ექიმმა გკითხა რომელი ხართ ორსული? არ ვხუმრობ მართლა ვიძახი, დროა დედა მოტყნული. ზურაძე ბიჭი გამოჩნდა, უხარია ნოდარის. ექიმმა თქვა ჯერ ნუ ხარობ, გითხარი რა დროც არის. აღფრთოვანდი ფიქრობ ის დრო, ნეტავი როდის მოვა? ჩემ ბიჭს ბაბუ რომ ასწავლის, მე შენი დედა მოტა. მე ბიჭი არ გამიხარდა, ახლა გეტყვით თუ რატომ? ჩემი ნოდარი კოს მამის სახელია ამბაკო. ჩემ შვილს ლუკა თუ არ ერქვა, მე გშორდები ხვალიდან. ამბაკო რო არ დავარქვა, მამა მაგდებს სახლიდან. ბავშვი, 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 გააჩინეთ თქვენს ბავშვი. სიყვარულის გვირგვინია ბავშვი ყველა ოჯახში. ბავშვი, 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 გააჩინეთ თქვენს ბავშვი. სიყვარულის გვირგვინია ბავშვი ყველა ოჯახში. მამამ ნინი მოისყიდა, უკვე აღარ ვკამათობთ. მალე მერსედესით ვივლით მე და ჩემი ამბაკო. ლა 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 ლე. ლა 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 ლე. ერთხელ ღამით დავიყვირე, ნოდომ მითხრა რა იყო. მე ვუთხარი ჩქარა ტაქსი, მგონი უკვე დაიწყო. ტაქსში ვზივარ ნერვიულობ, ნინი ტირის ხმამაღლა. მძღოლი სტოლტენბერგს აგინებს, ერთი მაპი რა გახდა? ექიმი ანკეტავს მივსებს, ნეტა რითი ვერ მორჩა. 22 კითხვაზე ბავშვი ოდნავ გამოჩნდა. მე კი ამ დროს ეზოში ვარ, შემოვიდნენ ბიჭები, მოიტანეს შამპანური, ერთჯერადი ჭიქები. ნინის ბიზა ბიჭს მილოსავს, ბოთლის შესვა მთლიანად. მერე ყურზე ხელი მტაცა რვაჯერ დამიტრიალა და მამა ჩემი ძმაკაცებთან ჩემი ბიჭი დამაყობს. ბიზაშვილი კედელს კაწრავს, დაიბადა ამბაკო. სიმამრო თქვა დღესაღამოს ყველა ჩემთან ქეიფობ, მხოლოდ სიდე დრიქვით თინებს, შენ მოგიკვდეს დედიკო. მე კი ისევ ფიქრებში ვარ, ბიჭი მიმყავს ფეხბურთზე. უმაღლესში რომ მოხვდება, მოვსვამ მაგარ ლექსუსზე. უნივერსიტეტს მორჩება, ცოლს მოიყვანს ერთ წელში. მაგარი ბიჭი იქნება, ვენაცვალებ კვერცხებში და ველოდები რომ მეტყვიან ჩემი ბიჭი როგორ მყავს. ამ დროს მე დამ დაიყვირა. გოგონა, გოგონა. ეხა შეცდა. ექიმმა თქვა ხდება ხოლმე. ძმაკაცებმა დამამშვიდეს რა. კაი, შეჩემა რა სახე ჩამოგტირისო. ვაჟკაცებს პირველი გოგვიყავთო, ხო იცი? არა ისე მართლა ხალხო რო დაფიქრდეთ რა. მთავარია ბავშვი იყოს ჯანმრთელი და რა მნიშვნელობა აქვს? ამბაკო ერქმევა ჩემ თავს გაფიცებ თუ იამზე. აუ, ოღონდ იამზე არა გთხოვ რა. ნინი. ო ლა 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 იამზე. შანსი არ არის. ნინი. უფ ლა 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 იამზე. არა. ბავშვი, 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 გააჩინეთ თქვენც ბავშვი, სიყვარულის გვირგვინია ბავშვი ყველა ოჯახში. ბიჭიც და გოგოც ჩვილია, ქართველებო გაიგეთ. ლიჟბი კურდღელი არ იყოს და ტყეში არ გაიქცეს. ბავშვი, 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 გააჩინეთ თქვენც ბავშვი, სიყვარულის გვირგვინია ბავშვი ყველა ოჯახში. ლა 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 ლეი. ლა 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 ლე. მართალი ხარ ჩემო და მართალი. ბავშვი მთავარია კურდღელი არ იყოს შენი თქმის არ იყოს ტყეში არ გაიქცეს შენი. არ მიწყალ ნუ ეხლა არ გამაგიჟო ბავშვისთვის, ბავშვისთვის ნოდარ. რას ნიშნავს კაცო ეხლა ყველა ამბავი მოხდა შენ ცხოვრებაში რას მეუბნები აქ. ბიჭო არ გინდა. კარგი. არ გინდა.